Na gut, wir sind richtig kaum mehr so wenig Kopf. Ui. Das hat mir nicht. Nein, das kochen ich gerade da. Mama. Wieder aufschreck. Na, Ich habe nicht umgekehrt. Dann soll es umgekehrt. Dann macht er Pause.
კარგია. მე თამაშავ, თამაშობ შენ რა ფეს. დაბლა Thank you.
ერთი ყოველთვის გვეხმარებოდა. ეს ახლის გარე გაფიხ. მე გულის გარე. და ჩემი პრობლემა წაიზია. მე კი. ეგეთო. ამ მე ყველაფერი გადაურჩაში. Ich
casco va a ser pistola. Და მოკოთ გლიშბი დაწვა დეკარები დაკეტე.
Ничего.
შეული არ ვარ. ჩვენ მოიწავენს ადრენალინი საჭირო. ზაბთ. თავს მიხედე მამა.
ასეთ ხშულა. უჩინოდა ნი ხო ჩამოვიდანე. შეიძლება მოვთრა. ეს არ იქნებია. ამაში სამწუთო სერვისი. და ამ კაცებს როგორ ვანდა. ხმართა. აა, გამიგე რომ შენს ზიტთან ერთად ამ კაცთან დაქტებია.
გათავდა ეს. და ხალდაკი ფუნდებით.